სახში ვიყავი პროცესი ძვალ დამინახე ამიტომ რომ ლაბეზანაში ვიყავი და რომ გადმოიხედე სიტუაცია დამხვდა მანქანა დაზიანებულია მანქანა კი ეს ხმ ჯერერთი რაღაც შავი ღრუბელი ვითრო წამოვიდა მასა რაღაც შავი და მე უცებ დიდი ხმა საშენელი წვიმა იყო, ქარი მოყვა და ვიხედავდი ფანჯრიდან და როცა წამოვიდა სახურავი მთლიანად და დაეცა როგორც ხედავთ მანქანები დააზიანა, ფარეხები დააზიანა, ავტოფარეხები და კარიშხალია როგორც ხედავთ 8 სართულიანი შენობას, ერთ-ერთ შენობას გადახადა სახურავი, ნახევარი სახურავი და ნახევარი თავარი მდგომარეობაში და ამ წუთში შესაძლებლობას უქმნის მოსახლეობას, კარი არ ჩამოგარაჯერ, ისეთ კარიშხალი აღარ არის, მაინც საშიშია. ასევე წყობიდან გამოიყვანა ელექტროგადამცემი ხაზები, განათების ხაზები და სისტემა და მუშაობს ამ საკითხებზე, ზარალი წაღრიცხება და აღდგენის სამუშაოების დაიწყება, როგორც კი წვიმას გადაიღობს. მოსულია სპეცსამსახური, რომელიც აღწერს ამ ზარალს და ამის მიხედვით მე უკვე დავიწყეთ მოქმედებებს. ხა ამ წუთში უნდა გამოვრიცხოთ, რომ მოსახლეობა არ დაზიანდა. მთავარია, მსხვერპლი არ არის.